ჩვენ დღეს განვაგრძობთ ვიდეო ლექციებს საგანში არჩევის ურთიერთობების შესავალი და გვაქვს მეხუთე ვიდეო ლექცია. დღევანდელი ჩვენი ვიდეო ლექციის თემა გახლავთ საგარეო პოლიტიკა. Კერძო დღევანდელი ლექციის ფარგლებში ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგ საკითხებზე. Პირველი ვეცდებით განმარტოთ საგარეო პოლიტიკა. Მეორე საკითხი იქნება დაკავშირებული საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების განსხვავებულ მოდელებთან. Მესამე საკითხი არის ეგრეთ წოდებული კვლევის დონეების პრაქტიკის გამოყენებით ცდილობა იმის ჩვენების თუ რა გავლენა შეიძლება იქონიოს საერთაშორისო სისტემამ საგარეო პოლიტიკაზე, საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესზე, თუ ცალკეული საგარეო პოლიტიკური საკეთ საგარეო პოლიტიკურ შედეგებზე და ზუსტად იგივე ლოგიკით ჩვენ ვისაუბრებთ სახელმწიფოს მნიშვნელობასა და როლზე საგარეო პოლიტიკის ფორმირებისას და ასევე ვისაუბრებთ ინდივიდის მნიშვნელობაზე საგარეო პოლიტიკაში. Პრინციპში როგორც ჩანს, ეს ბოლო სამი საკითხი დღევანდელი ჩვენი შეხვედრის დალაგებული არის კვლევის დონეების მიდგომის თანახმად და რომ შეგახსენოთ, ეს კვლევის დონეების მიდგომა არის ერთგვარი მეთოდოლოგიური იარაღი, მეთოდოლოგიური მექანიზმი საერთაშორისო ურთიერთობებში მიმდინარე პროცესების გამომწვევი მიზეზების, თუ მაპროვოცირებელი მიზეზების ანალიზის სხვადასხვა დონეზე საკვლევად. Და ამ კვლევის დონეების მიდგომის თანახმად ძირითადი ფაქტორები, რაც გავლენას ახდენს საგარეო პოლიტიკასა თუ სხვა მოვლენებზე საერთაშორისო სისტემაში, შესაძლოა დაჯგუფდეს კვლევის სამ განსხვავებულ დონეზე. ეს დონეებია საერთაშორისო სისტემის დონე, სახელმწიფოს დონე და ინდივიდის დონე. Როგორც უკვე არის ეს თქვენთვის ცნობილი, კვლევის დონეების პრაქტიკის დანერგვას საერთაშორისო ურთიერთობებში დანერგვა უკავშირდება ცნობილი ნეორეალისტის, სტრუქტურული რეალისტის კენეთ ვოლცის სახელს. Კარგით, გადავიდეთ ახლა ჩვენი ლექციის პირველ საკითხზე, ანუ ვეცადოთ განმარტოთ საგარეო პოლიტიკა. Საგარეო პოლიტიკა გარკვეულწილად არის სტრატეგია, რომლის მიხედვითაც სახელმწიფოები, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს წარმომადგენლები, მთავრობები საერთაშორისო არენაზე გარკვეულ ქმედებებს ჩადიან. Როდესაც საუბრობთ საგარეო პოლიტიკაზე და მითუმეტეს ჩვენი კურსის ფარგლებში, ბუნებრივია ხედველობაში გვაქვს აქტორი სახელმწიფოს სახით. Თუმცა გარკვეულწილად ტერმინი საგარეო პოლიტიკა ძირითადად მაინც ასოცირდება სახელმწიფოსთან და მიჩნეული არის, რომ სწორედ სახელმწიფო არის ის ობიექტი, რომელსაც შესაძლოა ჰქონდეს საგარეო პოლიტიკა. თუმცა ტერმინი საგარეო პოლიტიკის ლიმიტირება მხოლოდ სახელმწიფოსთან მიმართებაში ალბათ სწორი არ იქნება, იმიტომ რომ შესაძლოა საგარეო პოლიტიკა, ანუ პოლიტიკა მის საზღვრებს გარეთ არსებულ არეთა მიმართება შესაძლოა ჰქონდეს არამხოლოდ სახელმწიფოს, არამედ შესაძლოა ჰქონდეს რომელიმე კომერციულ ორგანიზაციასაც კი, რომელმაც შესაძლოა გარკვეული სტრატეგია, ანუ საკუთარი საგარეო პოლიტიკა განსაზღვროს ეკონომიკურ სისტემაში მოქმედ სხვა მის მსგავს კომერციულ ფირმებთან მიმართებაში. Თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ საგარეო პოლიტიკის ტერმინი საგარეო პოლიტიკა შესაძლოა წარმატებულად იქნეს გამოყენებული სხვა აქტორების ქმედებების დასახასიათებლად, ზოგადად და განსაკუთრებით ჩვენი კურსის ფარგლებში მიჩნეულია, რომ საგარეო პოლიტიკაზე უპირველეს ყოვლისა ხედველობაში გვაქვს იმ აქტორის საგარეო პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ სახელმწიფოს. Როგორც წინა ლექციებზე ჩვენ ვისაუბრეთ, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში არსებობს განსხვავებული მიდგომები აქტორთა მნიშვნელობასთან დაკავშირებით, თითქმის ყველა მიდგომა, მათ შორის ეგრეთ წოდებული პლურალისტური მიდგომაც კი, რომელიც აქცენტს აკეთებს აქტორთა მრავალფეროვნებაზე საერთაშორისო სისტემაში, აღიარებს, რომ საერთაშორისო ურთიერთობების მთავარი აქტორები არიან ერი სახელმწიფოები. სახელმწიფოები, რომლებიც უპირველეს ყოვლისა მოქმედებენ გარკვეული ინტერესების შესაბამისად
ეს ინტერესები ბუნებრივი ერთმანეთისგან განსხვავდება და ამ ინტერესთა განსხვავებულობის მიზეზები შესაძლოა ვთქვათ ნაწილობრივ იყოს გარკვეული გეოგრაფიული მდებარეობა, რომელიც სახელმწიფოს აქვს, და ეს გეოპოლიტიკური სიტუაცია, რომელშიც ის იმყოფება დროის გარკვეულ მონაკვეთში, შესაძლოა იყოს რაღაც პოლიტიკური კულტურა, ცალკეული საზოგადოების სახელმწიფოს პოლიტიკური კულტურა, რომელიც შესაძლებელია გავლენას ახდენდეს მის საერთაშორისო ურთიერთობებზე. შესაძლებელია იყოს რაღაც, ასე ვთქვათ, გარკვეული ორგანიზაციული ინტერესები, რომელიც ასევე შესაძლოა ახდენს გავლენას იმაზე, თუ როგორ მოქმედებს სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობებში. Მაგრამ ფაქტია, რომ როდესაც საუბრობთ საგარეო პოლიტიკაზე, მიუხედავად იმისა, რა არის ამ საგარეო პოლიტიკის გამომწვევი მიზეზი, ძირითადად ყველაფერში გვაქვს სახელმწიფოს საგარეო პოლიტიკა. Რა არის საგარეო პოლიტიკა? ანუ თქვით, რომ საგარეო პოლიტიკა არის ერთგვარი სტრატეგია, რომლის მიხედვითაც მთავრობა, როგორც წარმომადგენელი სახელმწიფოსი, მოქმედებს საერთაშორისო არენაზე, ჩადის გარკვეულ კონკრეტულ ქმედებებს. ანუ საგარეო პოლიტიკა გარკვეულ წილად არის იმ მოქმედებების გადაწყვეტილებების ერთობლიობა, რომელიც ვთქვათ მიმართული არის საერთაშორისო სისტემაში არსებული სხვა აქტორებისკენ. ანუ საგარეო პოლიტიკა პრინციპში სახელმწიფოსთვის არის ისეთივე სფერო, როგორც სფერო სხვა სახელმწიფოში შესაძლოა იყოს ჯანდაცვის პოლიტიკა, ხო, ჯანდაცვის პოლიტიკა, ან განათლების პოლიტიკა, ან თქვა თავდაცვის პოლიტიკა. ესეც არის ერთგვარი სფერო, რომელშიც სახელმწიფო შეიმუშავებს გარკვეულ ნაბიჯებს, შეიმუშავებს გარკვეულ მიდგომებს და იღებს გადაწყვეტილებებს. და ეს მომდევნო დაშვება ამ სლაიდზე, სადაც ვადარებთ ერთმანეთს საერთაშორისო პოლიტიკასა და საგარეო პოლიტიკას, ალბათ ძირითადი განსხვავება ამ ორ ტერმინს შორის არის ის, რომ მაშინ, როდესაც საერთაშორისო პოლიტიკა უმეტესწილად ასოცირდება საერთაშორისო სისტემაში არსებულ პოლიტიკურ პოზიციებთან და ბუნებრივი აქა ძირითადად სახელმწიფოები იგული სხვება და ინგლისურად ეს არის international politics, ამ სიტყვა არის საკვანტო სიტყვა არის politics. საგარეო პოლიტიკა ეს არის იმ კონკრეტული, ასე ვთქვათ, მეთოდების თუ გადადგმული ნაბიჯების ერთობლიობა, რომელსაც ერთი სახელმწიფო შესაძლოა ახორციელებს მეორე სახელმწიფოსთან ან საერთაშორისო ურთიერთობების სხვა აქტორებთან მიმართებაში. ასე რომ, თუ საერთაშორისო პოლიტიკა არის international politics, ანუ პოლიტიკა ბრძოლა ძალაუფლებისათვის, როგორც ერთგვარი დაპირისპირება, ასე ვთქვათ, გარკვეულ პოლიტიკურ აქტორებს შორის, საგარეო პოლიტიკა, foreign policy, ეს არის policy, ანუ პრინციპში ქართულად policies და politics ორივე ითარგმნება როგორც პოლიტიკა, მაგრამ განსხვავება და ის ძირითადი დათვთვა რაც ვთქვათ policies როგორც ცნებას აქვს, არის ის, რომ ეს არის პოლიტიკა, რომელიც არის რაღაცა გარკვეული ქმედებების მიდგომების ერთობლიობა რომელიმე კონკრეტულ სფეროში. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესის სფერო არის საგარეო პოლიტიკა. Policy, ანუ საპოლიტიკო, სახელმწიფო შესაძლოა ქონდეს არამხოლოდ საგარეო სფეროში, ანუ მას შესაძლოა ქონდეს არამხოლოდ საგარეო პოლიტიკა და შესაძლოა არა რეალურად მას აქვს არამხოლოდ საგარეო პოლიტიკა, არამედ მას აქვს იმდენი პოლიტიკა, იმდენი policy, რამდენი, ასე ვთქვათ, რელევანტური თუ მნიშვნელოვანი სფერო არსებობს. შესაბამისად, ასევე წარმატებით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ჯანდაცვის პოლიტიკაზე, განათლების პოლიტიკაზე, ეკონომიკურ პოლიტიკაზე, თავდაცვის პოლიტიკაზე, ასე ვთქვათ, კულტურულ პოლიტიკაზე და ასე შემდეგ. ანუ policy ამ შემთხვევაში არის იმ მედებების, იმ გადაწყვეტილებების, იმ სტრატეგიების ერთობლიობა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ამა თუ იმ სფეროში. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესი სფერო გახლავთ საგარეო პოლიტიკა. კიდევ ერთხელ რომ კარგად გავაკეთეთ ამ დეფინიციის საკითხში, საგარეო პოლიტიკა რეალურად ეს არის იმ გადაწყვეტილებების, იმ ქმედებების ერთობლიობა, რომელსაც მთავრობა საერთაშორისო არენაზე ახორციელებს. ბუნებრივია სახელმწიფო, როდესაც საუბრობთ ხოლმე საგარეო პოლიტიკაზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველთვის ხედულობაში გვაქვს სახელმწიფოს საგარეო პოლიტიკა, რეალურად სახელმწიფო არის აბსტრაქტული კატეგორია და მას ვერ ექნება საგარეო პოლიტიკა, იმიტომ რამდენადაც საგარეო პოლიტიკა არის გარკვეული საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებების ერთობლიობა, ლოგიკურია, რომ სახელმწიფო როგორც მოცემულობა ამ გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად ვერ მიიღოს. ასე რომ, როდესაც საუბრობთ საგარეო პოლიტიკაზე, სახელმწიფო არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, აბსტრაქტული გამოსახულება რეალურად იმ ინდივიდების, რომლებიც ამა თუ იმ სახელმწიფოს სახელით იღებენ საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ასე როდესაც საუბრობთ პირობითად საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე, ბუნებრივია ხედველობაში გვაქვს იმ გადაწყვეტილებების ერთობლიობა, რომელსაც საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლება შესაძლოა საკანონმდებლო ხელისუფლების მონაწილეობით ან ცალკეული ჯგუფების, ინტერესთა ჯგუფების ან საზოგადოების მონაწილეობით იღებს გარე სამყაროსთან მიმართებაში. თუმცა აქცენტი, ესე ვთქვათ,
თავრობის ან აღმასრულებელი ხელისუფლების მნიშვნელობაზე ნებისმიერ შემთხვევაში არის დიდი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ თუნდაც რომ დავუშვათ, რომ თქვათ საზოგადოებრივი აზრი მნიშვნელოვნად წილად განსაზღვრავს სახელმწიფოების საგარეო პოლიტიკას, საბოლოო ჯამში გადაწყვეტილების მიღების პროცესი მაინც ხდება აღმასრულებელი ხელისუფლების შიგნით, რომელიც რა თქმა უნდა შესაძლოა განიცდიდეს როგორც შიდა პოლიტიკური ჯგუფების, რაღაც ინტერესთა ჯგუფების და თუნდაც საზოგადოებრივი აზრის გავლენასაც, მაგრამ ის ორგანო, ის სუბიექტი, რომელიც იღებს საბოლოო ჯამში ამ გადაწყვეტილებას, ბუნებრივია არის თავრობა. ამიტომ როდესაც საუბრობთ რომელიმე კონკრეტული სახელმწიფო საგარეო პოლიტიკაზე, ბუნებრივია იგულისხმება, რომ ეს საგარეო პოლიტიკა არის იმ სახელმწიფოს მართველი პოლიტიკური ჯგუფის აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების ერთობლიობა. განსხვავება საერთაშორისო პოლიტიკას და საგარეო პოლიტიკას შორის სწორედ არის ამ კუთხით. თუ საგარეო პოლიტიკა არის კონკრეტული მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების ერთობლიობა გარე სამყაროსთან მიმართებაში, რომელსაც შესაძლოა ბევრი განსხვავებული მიზანი ჰქონდეს, ერთ-ერთი მიზანი ბუნებრივია შესაძლოა იყოს ეროვნული ინტერესების რეალიზება და იმპლემენტაცია, თუმცა არ არის სავალდებულო, რომ საგარეო პოლიტიკა მხოლოდ ეროვნული ინტერესების რეალიზებას და იმპლემენტაციას ემსახურებოდეს. შესაძლოა ცალკეულ შემთხვევებში საგარეო პოლიტიკა გარკვეული შიდა პოლიტიკური ან ცალკეული პოლიტიკური ჯგუფის ან ცალკეული ვთქვათ ინტერესთა ჯგუფის ინტერესების იმპლემენტაციის მექანიზმადაც კი იქცეს. და სხვათაშორის ჰანს მორგენთაუ, ერთ-ერთი ცნობილი მეცნიერი, პოლიტიკური რეალიზმის ერთ-ერთი დამფუძნებელი, სიტუაციას, როდესაც საგარეო პოლიტიკა ექცეოდა ვთქვათ ისეთი შიდა პოლიტიკური თუ ეკონომიკური ჯგუფების გავლენის ქვეშ, ანუ სიტუაციას, როდესაც საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიზანი იყო არა ეროვნული ინტერესების თანახმადმოქმედება, არამედ გარკვეული გავლენიანი ჯგუფების ინტერესების თანახმადმოქმედება, ესეთ ტიპის სიტუაციას ის უწოდებდა საგარეო პოლიტიკის უზურპაციას ცალკეული ჯგუფების მიერ, რაც აპრიორი ბუნებრივია მის შეფასებით იყო ცუდი, იმიტომ რომ სწორია მხოლოდ ისეთი მორალურად გამართლებული მხოლოდ ისეთი საგარეო პოლიტიკა, რომელიც ეფუძნება ეროვნულ ინტერესებს, ანუ რომელიც არის ერთგვარად გარკვეულწილად გადაწყვეტილებების და ქმედებების ერთობლიობა საერთაშორისო არენაზე, რომლის ძირითადი მიზანი არის სახელმწიფოს ეროვნული ინტერესების დაცვა და გატარება. სწორედ ამ ლოგიკით საგარეო პოლიტიკა არის ამ გადაწყვეტილებების ერთობლიობა, მაშინ როდესაც საერთაშორისო პოლიტიკა არის ის სივრცე, ის არენა, სადაც საერთაშორისო აქტორები ერთმანეთთან მუდიან ინტერაქციაში განსხვავებული საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებებით და განსხვავებული ეროვნული ინტერესებით. ანუ მაშინ როდესაც საერთაშორისო პოლიტიკა არის ერთგვარი არეალი, შესაძლოა განმარტოთ როგორც ერთგვარი არეალი, საგარეო პოლიტიკა არის კონკრეტული სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ინტერაქციაში მოდის ასევე სხვა სახელმწიფოების მიერ გადადგმულ ამგვარ კონკრეტულ პოლიტიკურ ნაბიჯებთან. ეხება მომდენო თემას, ჩვენი მომდენო თემა გახლავთ გადაწყვეტილების მიღების მოდელები. ბუნებრივია საგარეო პოლიტიკა, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის ინდივიდების მიერ გარკვეული გადაწყვეტილების შედეგად მიღებული მოცემულობა. და საგარეო პოლიტიკის ანალიზი ერთ-ერთი მიმართულება საერთაშორისო ურთიერთობების დისციპლინაში ბოლომდე არის ფოკუსირებული ინდივიდის მნიშვნელობაზე საგარეო პოლიტიკაში. თუ ვთქვათ, საერთაშორისო ურთიერთობების თეორიები, მაინც სახელმწიფო ცენტრული, ანუ საერთაშორისო ურთიერთობების თეორიების ვთქვათ დაშვება, მიუხედავად იმისა, რომ თეორიებს შორის არის განსხვავებული დამოკიდებულება ამ აქტორთა თემატიკასთან მიმართებაში, საბოლოო ჯამში მაინც მიჩნეულია, რომ საერთაშორისო ურთიერთობების კლასიკური თეორიები, როგორც არის ვთქვათ რეალიზმი, ლიბერალიზმი ან თუნდაც კონსტრუქტივიზმი, მაინც არის სახელმწიფო ცენტრული თეორიები და ნაკლებად უთმობენ ეს თეორიები სხვა აქტორებს, ვთქვათ განსაკუთრებით ისეთ აქტორს, როგორიც არის ინდივიდი ან ინდივიდთა ჯგუფები. განსხვავებით ამ კლასიკური თეორიების მიდგომისგან, საგარეო პოლიტიკის ანალიზი, როგორც ერთგვარი დისციპლინა, რომელიც შეისწავლის საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესს და იმ სხვადასხვა ფაქტორებს, რომელიც შესაძლოა ზემოქმედებდეს ამ პროცესზე, ამ დისციპლინის ლოგიკით საგარეო პოლიტიკა სინამდვილეში არის ინდივიდის მოქმედების შედეგი, ამიტომ განსხვავებით საერთაშორისო ურთიერთობების დიდი, ეგრეთ წოდებული კლასიკური თეორიებისგან, საგარეო პოლიტიკის ანალიზი არის უფრო მეტად ინდივიდზე ფოკუსირებული, ინდივიდზე ორიენტირებული მიდგომა, ვიდრე სახელმწიფოზე ორიენტირებული მიდგომა. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ გადაწყვეტილების მიღების სამ ყველაზე ცნობილ მოდელზე, რომელიც უკავშირდება ცნობილი მეცნიერის, გრემ ელისონის სახელს,
Sfatoșorul Graham Ellisons e cutnuris ერთ-ერთი ცნობილი წიგნი, რომელიც გამოიცა 70-იან წლებში, კუბის არაკეტო კრიზისი ქვია ამ წიგნს. ეს არის პრინციპში კლასიკა, კლასიკური ნაწარმოები არამხოლოდ საერთაშორისო ურთიერთობებში და არამხოლოდ საგარეო პოლიტიკის საკითხებზე, არამედ ზოგადად საერთაშორისო ურთიერთობებში. ამ წიგნში ევისონი ავითარებს გადაწყვეტილების მიღების სამ განსხვავებულ მოდელს და შემდეგ ამ მოდელების გამოყენებით ცდილობს ახსნას, აღწეროს და ახსნას თუ რეალურად როგორ ხდებოდა კუბის არაკეტო კრიზისის პირობებში კენედის ადმინისტრაციაში გადაწყვეტილების მიღება. Არის ძალიან საინტერესო წიგნი და სხვათაშორის ამ წიგნის ალბათ პირდაპირ პარალელების გავლება არ იქნება ვთქვათ ბოლომდე შესაფერისი, თუმცა ფაქტია, რომ ამ წიგნის შინაარსთან ძალიან ახლოს დგას მხატვრული ფილმი ამ თემაზე, კუბის არაკეტო კრიზისის თემაზე, 13 დღე, რომელიც არის ძალიან საინტერესო ფილმი და ბოლომდე დაფუძნებული ამ ისტორიულ მოვლენებზე და ზოგადად, ესე ვთქვათ, მე ჩემი რჩევა იქნება, რომ თუ თქვენ ვთქვათ აინტერესებს როგორ ხდება საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება კრიზისულ სიტუაციებში და რა ფაქტორები ან რა არტურები შესაძლებელია მოქმედებდნენ ამ პროცესზე, სასურველი იქნება მეგირჩევთ რომ ეს ფილმი ნახოთ, რადგან ის ძალიან კარგად ასახავს ამ სამი განსხვავებული მოდელის მნიშვნელობას თუ როლს საგარეო პოლიტიკაში. მოკლედ ჩვენ გვაქვს რეალურად ეს სამი მოდელი საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების. პირველი მოდელი არის ეგრეთ წოდებული რაციონალური გადაწყვეტილების მიღების რაციონალური მოდელი, მეორე მოდელი არის გადაწყვეტილების მიღების ბიუროკრატული მოდელი, ხშირად ამას სამთავრობო მოდელსაც უწოდებენ, და მესამე მოდელი არის ეგრეთ წოდებული ორგანიზაციული პროცესის მოდელი. ჩვენი მომდევნო ნაწილი ჩვენი ვიდეო ლექციის დაეთმობა უფრო დეტალურად ამ მოდელებზე საუბარს და ამ მოდელების განხილვას.